Idevert halmoge salmebi tu urept curier secusatia halambeb si ziburna de gagatsnopt. Sa sa zrogam șe punct darial ze mușauba cveu režim și mim dinare obsandrois monaceme bit mgzavta da automobil tan academis zrdar certimi martule bit arpic sirdeba. Și negan sakmeta sa ministros informațit uțcabis ce saba misi dana copabis mhridan situația srulat control deba. Vanu gava șe liurte bahla curieris pirda pireters, vanu ravitare ba larsi sa sa zrogam șe punctse. Dia chizit cu un axlam imcopebit guda urik azbegisk zis ertert monacoetse mime martebit larsis mime martulebit simis sa axlatu ramd gomareo ba axladera situația larsis camșo punctze am monacoetse sa axa cu un arcace bulebit cu un hedautrom cada adgile ba automobilebis mime dinareo pșo perheblat da u problemă drace heba ușo ad larsis camșo punctze dar ia scheba și arsebu situația sa dacă și rebit și nagan sa kmeta sa ministrom sa zugadă bismagal interes tangam din argaketa, gargoyul ganzkhade basats natkhamia rom Larsis kamsho punktze am droistvis dgevandel dgis monatsemebit rogorc gzavsa ise avtomobilta nakadi ar aris gazrdili kholot samushao protsesi mimdinareobs chou rejimshi avtomobilebi gadaadgildebian shouperkheblat chven akhla chvens maqorebes sashvaleba aks moismino shinagan sakmeta saministros ofitsialuri ganzkhadeba. Magali Sajaro interesidan gamomdinare kusur sazogadoebas miwatsodot informatsia sasazlo samigratsio kontrolis samsakhul darialze arsebuli mdgomareobis shesakheb 24 iunisis mdgomareobit sasazlo gamsho punktze mushaoba mimdinareobs chveul rejimshi am drois monatsemebit mgzavta da avtomobilta nakadebis zrda artserti mimartulebit ar fiksirdeba shinagan sakmeta saministro shesabamisi danaqopebis mkhridan situatsia srulat kontroldeba mimdinareobs arsebuli mdgomareobis analizi da am etapze, sazgulis daketvis an sva ghonizdzebebis gatarebis saciroeba ar aris. Vagor cu cât chiarit cu un axam îmi merge bine tarialis. Chiar biscan ufro zusta turam gomare obade. La situația alarsis camșe punctan. Amas cu un șe muftazeb trism tavar. Chiar saati an camșe bășe. Madalba curieris pirda pireterși Vano Gavasheli sau brobda. Lars simșuidia rusă ciki șeia aghebuli ambohe Rostovi aghebuli arișem degat Wagneri orojen șișevi. Da uradrobi centr și aha Lipetski a gavțelebuli informații Wagner makalak și șesla muahar. Hasa bologa cerebak în Moscovia sadat. Putin smhar de cera suda storeben gare moci sada ministr ta cabineti sevrebi. Maciori sari sagare o dazori sam sahuris directori. Sergei Narișnik matkvarom șeia aghebuli gzit sazogadoebis gahle ciuskegma čavarda holoprigujini. Arsuli damsahurebebis miuhedavat daushcheli ardarcheba. Mariam Menabdia kurieris pirdapir eterši. Mariam, ra khali tsnobebi vtseldeba rusetidan. Faktia rom Wagneri țin miițevs da su upro metat uahlovdeba. Moskovs axlo mtavar fokusshi ara Rostovi, aramed Lipetskis olkia, sadats bolos shenishnes Evgeni Prigozhini da informatsias adastureb sheizdeba itkvas rom adgilobrivi mtavrobats gubernatori magalitat problemats mouzodes mokhalakeebs Lipetskshi rom ar datovon sakutari sakhlebi, utkhres rom titkos daakontroleben situatsias tumtsa meores khriv mouzodes gagebisken da meores khriv aghnishnes is rom titkos da Wagnerelebi martlas gamochnen am olkshi tumtsa mat Bralot Gaiares este marșutul. La Tsavaro do Timaza Miuti, Tepsrom Wagneri, Gatslebi, tu proșorsa, vidrečujem Gonianu, Didi Albatobi, Disin Lipetsk, Sats, Gigastnen. Telegram Arhebzeki, Martlats Beuria, informația Beuria, da, umotmebeli informația, Eftertis Mihedut, Magarita Ticereboda, Isrom Titkos, da, Vladimir Putin, Moscovi, Datova, dar am denime locația Sertnen. Informatorebi, ertis prvi titkos da iz Peterburgshi, iqo meores prvi titkos da Valdaishi, Tveris olkits dasakhelda, tumtsa maleve gamovida Putinis presspikeri, romelmats aghnishna, rom Putini Kremlshi iqopeba da akontroleps situatsias. Am informatsias mogvianebit CNN-is gamoexmaura da daadastura kidets es qualaperi. Ratsheba, sva informatsias vitsit rom Rostovi Wagnerelebis khelshia, vkhedavt imas rom isini sul upro metat miiceven tsiln, da gavrtselda informatsia maqureblistvis vit ეს არ არის 100% დადასტურებული ინფორმაცია, თუმცა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ თითქოს და ვაგნერის სხვადასხვა დაჯგუფებები, რომლებიც სოფლიოს მასშტაბით განსაკუთრებით კი ცხელწერტილებში არიან მობილიზებულები, თითქოს და დისლოკაციის ადგილს უბრუნდებიან და უბრუნდებიან ანუ პრიგოჟინს, რომელმაც მოუწოდა ყველა ვაგნერელს, რომ ასე ვთქვათ, რუსეთის თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ, აი ამ უსამართლობის წინააღმდეგ, როგორც ის ხშირად ამბობს ხოლმე, რომ იბრძოლონ პუტინის წინააღმდეგ, თამამად შეგვიძლია ასე ვთქვათ.
გარდა ამისა, იწერება ისიც, რომ თითქოს და კადიროველები უკვე რუსეთში არიან, პრინციპში ვრცელდება ამის შესახებ ვიდეო მტკიცებულებაც. თქვენ იცით, რომ ჩეჩნეთის ლიდერმა ღია მხარდაჭერა გამოუცხადა პუტინს და აღნიშნა ის, რომ თუ სასტიკი ბრძოლა იყო საჭირო, სასტიკი ზომების მიღება იყო საჭირო, რომ კადიროველებიც, ანუ ჩეჩენი მებრძოლებიც ჩაერთვებოდნენ ამ პროცესში და სავარაუდოდ ჩვენ სწორედ ამას ვხედავთ ახლა. პარალელურად კი თავად სისტემა რუსეთს და რუსეთის პრეზიდენტს პუტინს მხარდაჭერას უცხადებს და ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ და მხოლოდ მაგალითად დუმის დეპუტატებით ან ეკლესიით, არამედ ახლა ვხედავთ, რომ უკვე მინისტრთა კაბინეტშიც გამოჩნდნენ პირები, მაგალითად სერგეი Ნარიშკინი, რომელმაც ღიად დაუჭირა მხარი რუსეთის პრეზიდენტს, ანუ საგარეო დაზვერვის შეფსე არის საუბარი და საინტერესო იყო მისი განცხადება, სადაც აღნიშნავს, რომ თითქოს და სამოქალაქო ომის და შიდა გადატრიალების მცდელობა ჩავარდა, მაგრამ ას არ დაუზუსტებია, რაზე დაყრდნობით ამბობს ამას. Შეიარაღებული აჯანყების მცდელობა, ღალატი, რომელიც განხორციელდა მებრძოლი არმიის ზურგს უკან, არის ყველაზე საშინელი დანაშაული, რომელიც წარსულის დამსახურებით ვერ გამართლდება. მტრებმა ვერასოდეს დაამარცხეს რუსეთი იარაღით, ამიტომ ისინი ფსონსდებენ ჩვენი ქვეყნის შიგნიდან გახლეჩვაზე. 1917 წლის ტრაგიკული მოვლენების გამოცდილება გვიჩვენებს, რომ გადაჭარბებულ პირად ამბიციებს და პოლიტიკურ სიბეცეს, არაკეთილ სინდისიერებას და ანგარიშწორების ეგოისტურ სურვილს, სამშობლოს ნაცვლად ყოველთვის გამოუსწორებელი შედეგი მოაქვს. ამ წუთებში ცხადია, რომ საზოგადოების გახლეჩვის მცდელობა, მასში ყველაზე ბნელი მისწრაფების გაღვიძება, ძმათა მკვლელი სამოქალაქო ომის გაღვივება წარუმატებელი აღმოჩნდა. რუსებმა აჩვენეს სამოქალაქო სიმწიფე, ტყუილ მართლის გარჩევის უნარი. Არაოფიციალური წყაროები უკვე წერენ იმის თაობაზე, რომ პუტინმა პრიგოჟინის ლიკვიდაციის ბრძანება უკვე გასცა. ფაქტია, რომ ვაგნერის წინააღმდეგ რუსული სისტემა სერიოზულად იბრძვის და ამის მაგალითი არის თუნდაც ის, რომ სოციალური ქსელები, რომელიც ვაგნერს ეკუთვნის, ნელ-ნელა იბლოკება. თქვენ იცით, რომ მოსკოვი შესაძლოა რომ აკონტროლებდეს ტელევიზიას, მაგრამ სოციალურ მედიაში ისინი მოიკოჭლებენ. სოციალურ მედიაში ვაგნერი გაცილებით ძლიერია, ამაზე ექსპერტები საუბრობენ და შესაბამისად ეს საფრთხე პუტინმა იგრძნობა, სწორედ ამიტომ მიიღო ეს გადაწყვეტილებები. რაც შეეხება ზოგადად ვითარებას ადგილზე, გითხარით, რომ უახლოეს პერიოდში კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას მივიღებ, სავარაუდოდ პრიგოჟინის მარშრუტთან დაკავშირებით, და ფაქტია, რომ რუსეთში მიმდინარე პროცესები სერიოზული გამოწვევა არამხოლოდ რუსეთისთვის, არამედ მთელი რეგიონისთვის. იცით, რომ მაგალითად მისი მოსაზღვრე სახელმწიფოები უფრო მეტ და მეტ ყურადღებას ამახვილებენ საზღვრებზე, დასავლეთის იცით, რომ ძალიან დიდი ყურადღებით აკვირდება რუსეთში მიმდინარე პროცესებს. შესაბამისად, ახლა მართლაც ისტორიული მომენტი დგას რუსეთისთვის, რომელსაც მთელი მსოფლიო გამადიდებელი შუშით უყურებს. Მადლობა, მარია, მენაბდემ გაგვაცნო რუსეთში მიმდინარე მოვლენების შესახებ ბოლო ცნობები. Ამბოხის ორგანიზატორების განეიტრალების ბრძანება გაცემულია. ვლადიმერ პუტინის შეერაღებული ფორმირების ხელმძღვანელის ქმედებებს ხალათს უწოდებს და პირობას დებს, რომ მოსკოვის რეაგირება მკაცრი იქნება. რუსეთის პრეზიდენტმა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს შეერაღებული ამბოხი ღიად უწოდა და თქვა, რომ სამოქალაქო ომს არ დაუშვებს. Დღეს რუსეთი საკუთარი მომავლისთვის უმძიმეს ბრძოლაშია, პასუხობს ნეონაცისტების აგრესიას. ჩვენს წინააღმდეგაა პრაქტიკულად დასავლეთის მთელი სამხედრო ეკონომიკური და საინფორმაციო მანქანა. ჩვენ კი ვიბრძვით ჩვენი ხალხის სიცოცხლისა და უსაფრთხოებისთვის. უფლებისთვის ვიყოთ და დავრჩეთ რუსეთად. ახლა წყდება ჩვენი ერის ბედი, ამ ბრძოლას კი ერთობა და კონსოლიდაცია სჭირდება. გვერდით უნდა გადავდოთ ყველაფერი, რაც გვასუსტებს, რასაც ჩვენი მტრები ჩვენს შიგნიდან გასატეხად იყენებენ. ამიტომაც ქმედება, რომელიც არღობს ჩვენს ერთობას, თავისი შინაარსით ქვეყნის ღალატია. იმ თანამებრძოლების ღალატი, ვინც ახლა ფრონტის ხაზზე იბრძვის. ესაა ჩვენი ხალხისთვის და ქვეყნისთვის ზურგში დარტყმა. ასე მოხდა 1917 წელსაც, როდესაც პირველ მსოფლიო ომში ვიბრძოდით, თუმცა გამარჯვება მოგვპარეს. ამის მიზეზი მაშინ ინტრიგა და პოლიტიკანობა იყო, რაც უდიდესი დანაკარგით დასრულდა. საბოლოო სარგებელი კი პოლიტიკურმა ავანტიურისტებმა და დასავლურმა ძალებმა მიიღეს, რომლებაც ჩვენი ქვეყანა ნაწილ-ნაწილ გახლიჩეს. ამის განმეორების საშუალებას არავის მივცემთ. დავიცავთ ქვეყანას და სახელმწიფოებრიობას, მათ შორის შიდა ღალატისგანაც, რასაც ახლა წავაწყდით. ეს სწორედ რომ ღალატია, განუზომელმა ამბიციებმა და პირადმა ინტერესებმა ღალატამდე მიგვიყვანა, საკუთარი ქვეყნისა და ხალხის წინაშე, იმ გმირების წინაშე, რომლებიც ათავისუფლებენ სოლედარსა და დონბას, რომლებიც რუსული სამყაროს ერთობისთვის სიცოცხლეს გასცემდნენ. მათ სახელს უღალატა ყველა, ვინც ამბოხის ორგანიზებას ცდილობს. ამით ისინი უბიძგებენ ქვეყანას ანარქიისა და ძმათა მკვლელობისკენ. საბოლოოდ
ცოტკი დამარცხებისა და კაპიტულაციისკენ. Ნებისმიერი შიდა არეულობა სასიკვდილო საფრთხეა ჩვენთვის, როგორც ერისთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის. Ამიტომ ჩვენი საპასუხო ქმედებები იქნება მკაცრი. Ყველა ვინც გაცნობიერებულად დადგა ღალატის, სამხედრო ამბოხისა და შანტაჟისა და ტერორისტული ქმედებების გზაზე, გარდაუვალ სასჯელს მიიღებენ. Პასუხსაგებენ სამართლისა და ხალხის წინაშე. Სამხედრო ძალებმა და სხვა სახელმწიფო უწყებებმა უკვე მიიღეს აუცილებელი ბრძანებები. Დამატებითი ანტიტერორისტული ზომები ახლა მიიღება მოსკოვში, მის ოლქებში და სხვა რეგიონებში. Გადამწყვეტ ზომებს მივიღებთ სიტუაციის სტაბილიზაციისთვის როსტოვში, სადაც ვითარება რთულია. ფაქტობრივად დაბლოკილია სამხედრო და სამოქალაქო ორგანოების მუშაობა. Როგორც რუსეთის პრეზიდენტი, მისი მთავარ სარდალი, მისი მოქალაქე, ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ დავიცვა რუსეთი, მისი კონსტიტუციური წყობა, რუსი ხალხის სიცოცხლე და უსაფრთხოება, მათი თავისუფლება. Ვინც სამხედრო ამბოხების ორგანიზება მოაწყო და იარაღი აიღო თანამებრძოლების წინაშე, მათ გაყიდეს რუსეთი და პასუხსაც აგებენ. მათ კი მის ჩართვასაც ამაში ცდილობენ. მოუწოდებ, არ ჩაიდინონ ეს ტრაგიკული შეცდომა. Გააკეთეთ ერთადერთი სწორი არჩევანი. Შეწყვიტეთ დანაშაულში მონაწილეობა. Ჩვენ ნებისმიერ გამოწვევას დავძლებთ. Კიდევ უფრო ძლიერები გავხდებით. Am განცხადებამდე ვიდეო მიმართვა გაავრცელა ვაგნერის დამფუძნებელმა. ევგენი პრიგოჟინის თქმით, როსტოვის სამხედრო ობიექტები, მათ შორის აეროდრომი, ვაგნერის კონტროლის ქვეშ არის. გავრცელებულ ვიდეოში პრიგოჟინი ხაზს უსვამს იმასაც, რომ თვითმფრინავებს, რომლებიც საბრძოლოდ მიემართებენ, მათი მხრიდან დაბრკოლება არ ხვდებათ. Ჩვენ როსტოვის სამხედრო შტაბში ვიმყოფებით. დილის რუის ნახევარია. Ჩვენი კონტროლის ქვეშაა როსტოვის სამხედრო ობიექტები, მათ შორის აეროდრომი. თვითმფრინავები, რომლებიც საბრძოლოდ მიემართებიან, განრიგის მიხედვით მუშაობენ. Სამედიცინო თვითმფრინავები დაფრინავენ, პრობლემები არ არის. Ჩვენ კონტროლი დავამყარეთ, რომ საბრძოლო ავიაციამ დარტყმები განახორციელოს არა ჩვენზე, არამედ უკრაინელებზე. მართვის მთავარი შტაბი საშტატო რეჟიმში მუშაობს. Არანაირი პრობლემა არ არის, არც ერთი ოფიცერი არ არის მოცდენილი. Ასე რომ, როცა გეტყვიან, რომ ვაგნერმა ხელი შეუშალა მუშაობას და ფრონტის ხაზზე რაღაც ჩამოიშალა, ამის მიზეზები ჩვენ არ ვიქნებით. ტერიტორიების დიდი ნაწილი დაკარგულია. მოკლული სამხედროების 3-4ჯერ აღემატება იმ რაოდენობას, ვიდრე ეს ხელმძღვანელობას დოკუმენტებში უწერია. ხოლო ის, რაც მიეწოდება, არის 10ჯერ მეტი, რასაც ტელევიზიით აცხადებენ. დღიური დანაკარგი ზოგიერთ დღეს 1000-მდე ადამიანს შეადგენს. ეს მოიცავს მოკლულებს, უგზო-უკვლოდ დაკარგულებს, დაშავებულებს და იმათ, ვინც უარს ამბობს ბრძოლაზე. Არა იმიტომ, რომ მათ შეეშინდათ, არამედ იმიტომ, რომ მათ სხვა გზა არ აქვთ. Არ აქვთ საბრძოლო მასალები, არ აქვთ მართვა. გენერალური შტაბის ხელმძღვანელი გაიქცა, როგორც კი გაიგო, რომ ჩვენ შენობას უახლოვდებოდით. Მიმართავ ვაგნერის სარდლობას, ოფიცრებს და მებრძოლებს. Ჩვენ ერთად გავიარეთ გრძელი და რთული გზა. Ჩვენ ვიბრძოდით თქვენთან ერთად. Ჩვენ ერთად მივდიოდით რისკებზე. ზარალი განვიცადეთ. Ერთად გვქონდა გამარჯვებები. Ჩვენ ერთი სისხლის ვართ. Თქვენ უნდა გააკეთოთ ეს, სანამ გვიან არ არის. დაემორჩილეთ რუსეთის ფედერაციის არჩეული პრეზიდენტის ნებას და ბრძანებას. გააჩერეთ კოლონა, დაბრუნდით ბაზებსა და თქვენი დისლოკაციის ადგილებზე. Როგორიც არ უნდა იყოს თქვენი განზრახვა ამ მომენტში, ეს არის ზურგში დარტყმა, როგორც ქვეყნისთვის, ასევე პრეზიდენტისთვის. მხოლოდ მას აქვს უფლება დანიშნოს უმაღლესი სამხედრო მეთაური, მაგრამ თქვენ ცდილობთ მისი ძალაუფლების ხელში ჩაგდებას. ეს სახელმწიფო გადატრიალება. დიდი ბრიტანეთი და მისი მოკავშირეები დღეს რუსეთში შექმნილ სიტუაციას განიხილავენ. ამის შესახებ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. რიში სუნაკის თქმით, ბრიტანეთი და მისი მოკავშირეები ყურადღებით აკვირდებიან რუსეთში არსებულ სიტუაციას. Well, we've been monitoring for a while now the potentially deep. ჩვენ უკვე დიდი ხანია ვაკვირდებით პოტენციურ დესტაბილიზაციის გავლენას რუსეთის უკანონო ომში უკრაინასთან. ჩვენ კავშირში ვართ ჩვენს პარტნიორებთან და ყურადღებით ვადევნებთ თვალს სიტუაციას, რაც ვითარდება რუსეთში. მოუწოდებთ ყველა მხარეს, გამოიჩინონ პასუხისმგებლობა და დაიცვან მშვიდობიანი მოქალაქეების სიცოცხლე. სოფლიო ყურადღების ცენტრში ახლა რუსეთი და ქვეყანაში განვითარებული მოვლენებია. მიმდინარე პროცესებს გამოეხმაურა შარლ მიშელი. აცხადებს, რომ რუსეთში არსებულ ვითარებას ევროპელ ლიდერებთან და დიდი შვიდეულის პარტნიორებთან ერთად თვალს აქტიურად ადევნებს. ეს აშკარად რუსეთის შიდა საკითხია. ჩვენი მხარდაჭერა უკრაინასა და პრეზიდენტ ზელენსკის მიმართ არის ურყევი, დაწერა მიშელმა. დიდი შვიდეულის საგარეო საქმეთა მინისტრებს ესაუბრა ჯოზეფ ბორელი, რომელიც ტვიტერზე წერს, რომ მათთან რუსეთში არსებულ ვითარებაზე მოსაზრებები გაცვალა. რუსეთში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე პოლონეთის პრეზიდენტმა კონსულტაციები გამართა პრემიერ-მინისტრთან, ეროვნული თავდაცვის სამინისტროსთან, ასევე მოკავშირეებთან. ანჯეი დუდა წერს, რომ აღმოსავლეთ საზღვრის მიღმა მოვლენების მიმდინარეობას აკვირდებიან.
Rusăcii mimdinare movlenebs, Twitter ză gamă ehmaură Sakartvelos prezidentit. Săvacuri dăbi rusăcii mimdinare movlenebs, șoanii sazgurăbi zedmiți amnit unda ga control des. Migrației șesat zlua halit algăbis ca atualistine bițărs, sau mezura bișuile. Naționalul Mozdraobis, lider ta națiile, care s-a zugat de obas ocupire bulii teritorii, a bista abrune biscan Mozdraob. Rusetis Mokala, care a bistu s-a zugat bisca, care a fost Levan Habeșuli. Kanțha de bagavțela, Levan Bejașumat, stați rarom, geopoliticul a tocolat de Hel Sakrel Dros, Sakartoloaris, rusului regimis, Putinis, Vasali Smartolo, Biscueș, Sakartolo, Cagebulis, Mharis Ahmočinda, Ivanișuli, stau, Cnebiscamu, da, sustabuli, da, dezorientire bulii. Sakit Sehmaure bagamut, zaui s-a dat, au suplebi sucanul, ahueta și bral de bulii. Naționalul Mozdraobis, opili Magal. Cinosani romosat srvațiliani patimroba aux mișcili, Gheorghi Udesian Madazera. Cmebo, Sakartvelos patriote, voi gavit mzad brțolistui, sunt Davi Brunotrat, Stavgarget, Omit, an ehla anarastros, salien ahosari Sakartvelos gaertianeba. Rusăci mimdinare proceseps ehmaureba de Sakartvelos heli suplebas kithuit mimartaus lelos lideri Mamuka Khazaradze, ușișroebi sabčos moțalasithos. Normalul mtavropis birobeps, romens ahla arhaus, magra mausleba gheoleba. Eronul însă trebuie să გაფართოებული ფორმატით formatit, იქნებოდა, ასევე საპარლამენტო ზედამხედველობა იქნებოდა გააქტიურებული, იქნებოდა კოორდინაცია ჩვენს სტრატეგიულ დასავლელ პარტნიორებთან და მეგობრებთან და რა თქმა უნდა გაუქმდებოდა ეს ავად სახსენებელი პირდაპირი ფრენები. Მათ უნდა ქონდეთ ჯეროვანი კომუნიკაცია მოქალაქეებთან. Ამას ჩვენ ვეფხედავთ. Სასწრაფოდ და უპირობოდ ჩაიკეტოს საზღვრები რუსეთის მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ ეს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის არის მნიშვნელოვანი. Საქართველოს მოქალაქეებს აი ამ სამოქალაქო ომის პირობებში გაუგებრობა და უბედურება რომ ხდება პუტინის რუსეთში, დახმარება სჭირდებათ და უმნიშვნელოვანესია მოხდეს ამ ადამიანებისთვის სრული მომსახურების გაწევა. ყველამ კარგად უნდა გაიგოს საქართველოში, რომ ევროპა და დასავლეთი ასოცირდება მშვიდობასთან. რუსეთი iarătu asociir deba, aris is răsătăs axla ucureps sacartoluzdam soplios sazogadoeba. Rusetchi, chiar și suple bisul a avutu și gînă xteba. A da es moșa odnelici, oh, îți rămuc mă copile ba is deba. Rusetis mukhala kebșorisă, ama zăge boliomi din gamam dinare, romelisă. Carc zara persaruk hadis. Ruset es moșa muloba, și es pamisat mă pierdat. Orive xares bolșeavat că vreb tau xotie. Tertmaneti, magram am moșa muloș mă mupsk itxa. Rasa gătes sacartolos chiar și suple ba, operat el tătpiris mai instu at arab samsaket. Ქვეყნის სულ საფრთხოება რომ დაცულია ეს ქართული ოცნების თავმჯდომარემ დღეს ოპონენტებს და საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენა. ირაკლი კობახიძის განცხადებით საკითხზე მთელი ამ პერიოდის განმავლობაში სახელმწიფო უწყებები აქტიურად ზრუნავენ. ქართული ოცნების თავმჯდომარემ საზოგადოებას სიმშვიდისგან მოუწოდა და განაცხადა რომ რუსეთში მიმდინარე მოვლენებს უნდა დავაკვირდეთ, რადგან საქართველო ვერც ერთი სახელმწიფოს, მათ შორის ვერც რუსეთის შიდა პოლიტიკაში ჩაერევა. Am urmărit ce unde dăm acordat. Esaris, ertaderti, rasona gavagatat. Pune brio, colas, mouzot, simșudiske, ce în vercea verovit, vercerti sahantipos, maciolis, verci rusetis, și da, politica. Și sara rișuini sahme, ce în dăm mufedot, ce în scuepanas, dăm da dauce, ce în facă susaptoie, dar s-o redam azi zvuna să rahul scalispre. Fergni susaptoie bar, stațule, colo periari, stațule, amasem, telem period scamul obicei, zvuna ven, ce în sahantipo, uțkebebi, sahantipo, gasim harat, usaptoiebi, sa რუსეთში მიმდინარე მოვლენების ირგვლივ საქართველოს ხელისუფლების მისამართით გაკეთებულ განცხადებებს ეხმაურება ექსპერტი ლევან ნიკოლაიშვილი. ნაციების ახალი მესიჯ ბოქსია, რომ დადგა იარაღის ხელში აღებისა და ტერიტორიების დაბრუნების დრო. Ვერ ითმენენ, კიდევ ომს ითხოვენ. ნაციები ნამდვილად შესწირავდნენ ქვეყანას, მარტო დღევანდელი მათი პოზიციაც კი მარა ამ დასკვნის გამოსატანად, წერს ექსპერტი. Tu შეძლებ odnav ცივი გონები ჩეხედო მოვლენების განვითარებას წამში მიხვდები რამდენად სწორ პოლიტიკას ატარებს დღეს ჩვენი ქვეყანა, რას გადავჭით და რაში არ შევყავით თავი. Მეორე ფრონტის გარეშე, რომელსაც ჩვენ არ დავთანხმდით, რუსეთის შეჯანჯღარება შეუძლებელი აღმოჩნდა. Სამწუხაროდ, ვერც კონტრშეტევამ გამოიღო რაიმე არსებითი შედეგი. Საჭირო გახდა მეორე ფრონტი და ეს ვაგნერელებმა აიღეს საკუთარ თავზე. ნაცების ახალი მესიჯ ბოქსია, რომ დადგა იარაღის ხელში აღების და ტერიტორიების დაბრუნების დრო. Ვერ ითმენენ, კიდევ ომს ითხოვენ. Მოდი მესამე ფრონტით სხვამა იყოს საკუთარ თავზე. Რატომ უნდა შევეწიროთ მაინც და მაინც ჩვენ ამ ომს? ნაცები ნამდვილად შეწირავდნენ ქვეყანას, მარტო დღევანდელი მათი პოზიციაც კი მარ ამ დასკვნის გამოსატანად. Ყველაზე მნიშვნელოვანი კი ის არის, რომ საქართველოს დღევანდელმა ლიდერებმა არაერთხელ თქვეს,
ჩვენ ხალხს და ტერიტორიებს დავიბრუნებთ მშვიდობით, შერიგებით და განვითარებით. Ocupirea აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა ხელმძღვანელობამ ინგურსა და ფსოუზე კონტროლი გაამკაცრა რუსეთის ფედერაციაში მიმდინარე მოვლენების გამო კი კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაცვის ბრძანება გასცა. აღსანიშნავია, რომ ეგრეთ წოდებული თავდაცვის სამინისტრო და შესაბამისი ეგრეთ წოდებული უწყებები გაძლიერებული მუშაობის რეჟიმზე გადადიან. Ocupirea აფხაზეთის დე ფაქტო ვიცე-პრეზიდენტმა იმედი გამოთქვა, რომ რუსეთის ფედერაციაში ვითარება კანონის შესაბამისად მოგვარდება. Ჩეხება უკრაინას რუსეთში მიმდინარე პროცესებისა და შიდა არეულობის ფონზე ოკუპანტები ომში მყოფ ქვეყანაზე თავდასხმებს აწყვეტენ. ძიმე იყო გასული ღამე ომში მყოფი ქვეყნისთვის მსხვერპლი მოჰყვა დედაქალაქზე განხორციელებულ სარაკეტო შეტევას. Რუსულმა ძალებმა კიევში 24 სართულიანი საცხოვრებელი სახლი დაბომბეს, რასაც 3 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, 8 მშვიდობიანმა მოქალაქემ კი ფიზიკური დაზიანებები მიიღო. Აფეთქებების ხმა ისმოდა ხერსონის ოლქშიც, სადაც ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით ოკუპანტების თავდასხმებს 4 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. По території України. Უკრაინის მთელ ტერიტორიაზე სარაკეტო და საჰაერო დარტყმების ალბათობა კვლავ მაღალია. მტერი თავისი ძირითადი ძალების კონცენტრირებას ახდენს ლიმანის, ავდეევკას და მარიინკას მიმართულებებზე. დღის განმავლობაში 28-ზე მეტი საბრძოლო შეტაკება მოხდა. გასული 24 საათის განმავლობაში სარაკეტო და საარტილერიო დანაყოფებმა მტრის პერსონალის და სამხედრო ტექნიკის კონცენტრაციის 4 უბანს და საცეცხლო პოზიციების 15 საარტილერიო ნაწილს დაარტყეს. გასული დღის განმავლობაში უკრაინის თავდაცვის ძალების ნაწილებმა გაანადგურეს 580 რუსი დამპყრობელი, 7 ტანკი, 6 ჯავშანტექნიკა, 30 საარტილერიო სისტემა, 2 საზენიტო იარაღი, 4 საზენიტო თავდაცვის სისტემა, მტრის ერთი ვერტმფრენი, 13 ოპერატიული უპილოტო საფრენი აპარატი, 23 მანქანა და 3 ერთეული სპეცტექნიკა. Დაუბრუნდეთ საქართველოში. Საპროტესტო აქცია გაიმართა პრეზიდენტის რეზიდენციასთან. Სამოქალაქო მოძრაობა საქართველო უპირველეს ყოვლისა და საზოგადოების ნაწილი სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებას იწუნებენ და მოითხოვენ ზურაბიშვილმა თანამდებობა დატოვოს. Აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ გვარამიეს გათავისუფლების უსამართლო გადაწყვეტილებას ქვეყნის ევროპული ინტეგრაციასთან საერთო არაფერი აქვს. Ამბობენ იმასაც, რომ პრეზიდენტის საკუთარ უფლებამოსილებას ქვეყნის გარედან მიღებული დირექტივების შესრულებისთვის პირადი და პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს. Salome Zurabishvili didi khania arzarmuadgens kartvel khalks da chveni sakhemtsikos interesebs is emsakhureba utskho kveqnis interesebs is emsakhureba am kveqanashi destruktsiuli zalebis interesebs da chven movedit imisatvis rom kidev ertkhel utkhrat ro vints es legitimatsia mianicha da vints am sasakhleshi shiabzana kalbatoni Salome is khalkhi euneba ro is agar aris legitimuri prezidenti is arzarmuadgens kartvel sazogadoebas kartvel khalks da mouzodebt mas datovos prezidentis posti da sheuertes destruktsiul opozitsias sadats aris misi adgili მოქმედების, რასაც სააკაშვილის რეჟიმი აკეთებდა და ამ პიროვნების გამოშვება, რომელმაც მართლაც ამდენი ზარალი მიაყენა ქვეყანას და ტელევიზიას და მოკლედ ბევრი ცუდი აქვს ჩადენილი, ასე მარტივად ხალხის ნების წინააღმდეგ წავიდა და ასთირამ გააკეთა. ძალიან საწყენი. მისი ყველა ქმედება არის ანტიკონსტიტუციური დღეს, ანტისახელმწიფოებრივი. Ევროპარლამენტარის აღიარება ვიოლა ფონ კრამონი ადასტურებს, რომ სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილების შესახებ წინასწარ იცოდა. Საქართველოს პრეზიდენტი, რომ ნიკა გვარამიას შეწყალებას აპირებდა, ამის შესახებ ინფორმაცია კრამონის თქმით მაშინ გაიგო, როდესაც ზურაბიშვილი ბრიუსელში სიტყვით გამოვიდა. თუმცა სალომე ზურაბიშვილმა ბრიფინგზე განაცხადა, რომ ნიკა გვარამიას შეწყალების გადაწყვეტილება 19 ივნისის შემდეგ მიიღო.
ეს იყო მართლაც თამამი გადაწყვეტილება პრეზიდენტისგან და სიმართლე გითხრათ, მე ამის შესახებ წინასწარ ვიცოდი. Როდესაც ის ბრიუსელში სიტყვით გამოვიდა, მაშინ მომივიდა ინფორმაცია, რომ ნიკას შეწყალებას აპირებდა. ჩვენ ამას საიდუმლოდ ვინახავდით, ნამდვილად კარგი და პოზიტიური გადაწყვეტილება და იმედი მაქვს, რომ მსგავსი ნაბიჯები კვლავაც გაგრძელდება. განსაკუთრებით ევროკომისიის მიერ დადგენილი პრიორიტეტების შესრულების მხრივ და კომისია ამჯერად შესთავაზებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიენიჭოს. Europeli deputatis განცხადებას, რომელიც ადასტურებს, რომ Salome Zurabishvilis გადაწყვეტილების შესახებ წინასწარ იცოდა შეფასებები მოხდა ოპოზიციაში. Ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ გასაკვირი არ არის, თუკი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტს ევროპარლამენტარებთან რაიმე სახის კომუნიკაცია ექნებოდა. Თვითონ ის, რომ ევროპარლამენტარებმა იცოდნენ წინასწარ, ეს არის მათ უნდა კითხოთ, რომ მათი განცხადება და მათი კომუნიკაცია ხალხოთ პრეზიდენტთან. Ის, რომ ამ თემაზე კომუნიკაცია იქნებოდა, გასაგებია რატომ? Იმიტომ რომ თვითონ ევროპარლამენტარები აცხადებდნენ ღიად, რომ ნიკა გვარამიას დაკავება, მედია მენეჯერის დაკავება იყო ახმული როგორც ევროპული ინტეგრაციის გზის საბოტაჟი. Რა თქმა უნდა, მისი გათავისუფლებაზე კომუნიკაცია მათ შორის პრეზიდენტთან, რომელსაც ჰქონდა უფლებამოსილება, რომ ეს პატიმრობა შეეწყვიტა და მათ შორის სხვა თანამდებობის პირებთან იქნებოდა მუდმივი და ალბათ ისეთი სიგნალი მიიღეს, ასე ვთქვათ, ზურაბიშვილის მხრიდან, რომ წინასწარ იცოდნენ, რომ შეიძლება მსგავსი ნაბიჯი გადაედგა. Მე თქონდა რწმენა იმის, რომ პრეზიდენტი შეიწყალებდა ნიკა გვარამიას და არა იმიტომ, რომ ყურში მიჩურჩულა ან ვინმეს დავალებას ასრულებს, არამედ იმიტომ, რომ მან განაცხადა, რომ დაელოდებოდა სასამართლოს, სასამართლოს შედეგი უნახეთ, რომ არ მოხდა განხილვა და ის, რომ ევროპული ინტეგრაცია ქვეყნის კონსტიტუციის გარდა მისი უშუალო ვალდებულება არის. შესაბამისად, მოსალოდნელი იყო ეს გადაწყვეტილება. მან ასევე განაცხადა, რომ ახსნის და გაანომარტავს საზოგადოებას შემდეგი კვირიდან ამ გადაწყვეტილებას. Საკითხს გამოეხმაურა ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძის განცხადებით, პრეზიდენტმა ქართული საზოგადოება ღირსადაც კი არ ჩათვალა, რომ განემარტა ნიკა გვარამიას შეწყალებაზე გადაწყვეტილების მიზეზები. ამ დროს კი გაირკვა, რომ ერთი თვის წინ ევროპარლამენტარებს ჰქონდათ ინფორმაცია შეწყალებასთან დაკავშირებით. ირაკლი კობახიძის თქმით, ეს მეტყველებს იმაზე, თუ ვისი კარნახით მოქმედებს საქართველოს პრეზიდენტი. ნიკა გვარამიას გამოძიება ტელეკომპანია რუსთავიორის დირექტორობის დროს არხის კუთვნილი 6.700.000 ლარის გაფლანგვასა და პორშეს მარკის ავტომობილის პირადი სარგებლობის ლობისტვის გამოყენებას ედავებოდა ცვირადღირებული მანქანა პორშეს ცენტრიდან. გვარამიამ რუსთავიორის ეთერში რეკლამის განთავსების სანაცვლოდ გამოიყვანა. ოდიოზორი ევროპარლამენტარების ეს განცხადებაც არის მონებრივი და შემაშფოთებელი. თქვენ ნახეთ, რომ პრეზიდენტმა ქართული საზოგადოება ღირსადაც კი არ ჩათვალა, რომ განემარტა მისი გადაწყვეტილების მიზეზები. გაირკვა, რომ ერთი თვის წინ ჯერ კიდევ რამდენიმე ევროპარლამენტარს ჰქონდა ინფორმაცია შეწყალებასთან დაკავშირებით, ანუ საქართველოს პრეზიდენტი თავს თვლის ანგარიშვალდებულად არა ქართული საზოგადოების წინაშე, არამედ ოდიოზორი ევროპარლამენტარების და მათი პატრონების წინაშე. ეს მეტყველებს იმაზე, თუ ვისი კარნახით მოქმედებს საქართველოს პრეზიდენტი. ჩვენ ვამბობდით, რომ ქონდა იმედი, პრეზიდენტი ამას არ გააკეთებდა, ამნაბის არ გადადგამდა, თუმცა სამწუხაროდ საქართველოს პრეზიდენტმა დაადასტურა, რომ ეთანხმება იმას, რასაც მასე ამბობდა ნიკა გვარამია. ფაქტურად ეს რაღაც მოხდა, რომ ერთ აგენტს შეაწყალებინ ეს მეორე აგენტი. Და ამით ასრულდება კიდე ერთი რამ, რომ არიან ძალები, რომლებსაც საქართველოში სურთ პოლარიზაციის გაგვევა. გვარამია იყო ამ ქვეყანაში მთავარი პოლარიზატორი, ანუ ადამიანი, რომელსაც ყველაზე მეტი წვლილი შექონდა პოლარიზაციაში და პრეზიდენტმა გადადგა ნაბიჯი პოლარიზაციისგან. ქართულმა ოცნებამ მორიგი პარტიული კონფერენცია დედოფლის წყაროსა და სიღნაღში გამართა. პარტიის ლიდერები ადგილობრივი ორგანიზაციის წევრებს შეხვდნენ, სადაც რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე და ბიუროს წევრები აირჩიეს. პარტიის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის მერი ნიკოლოზ ჯანიაშვილი გახდა. სიღნაღის ორგანიზაციას კი სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერი მალხაზ ბეგიაშვილი უხელმძღვანელებს. დღესვე ანალოგიური სახის შეხვედრა საგარეჯოშიც გაიმართება. ეს გამართება პარტიული კონფერენციები დედოფლის ხაროში, სიღნაღში და საგარეჯოში. ამით ვასრულებთ კახეთის მხარეში პარტიული კონფერენციების გამართვას, ავირჩევთ აქაც რა თქმა უნდა პარტიული ორგანიზაციების თავმჯდომარებს, ასევე ბიუროს წევრებს და აქაც გვექნება საუბარი ჩვენს წევრებთან ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმში წიგნის საქართველო პრეზენტაცია გამართა. პუბლიკაციის მთავარი მიზანია ზოგადი წარმოდგენა შეუქმნას მკითხველ საქართველოზე, მის ტრადიციებსა და კულტურაზე. ცნობარი უკვე გამოცემულია ქართულ და ინგლისურ ენებზე. იდეა ეკუთვნის ბატონ გია ჯოხთაბერიძეს.
და წიგნის შექმნაში მონაწილეობდა რამდენიმე მეცნიერი, სხვადასხვა დარგის სპეციალისტი. საერთოდ ასეთი ლიტერატურის გამოცემა ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს დღეს, როდესაც იზრდება უცხოელთა ნაკადი. ეს წიგნი სრულ წარმოდგენას შეუქმნის მათ იმაზე, თუ რა ქვეყანაში ჩამოვიდნენ. დღეს ხდება ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმში ამ წიგნის პრეზენტაცია და კედლებზე, მუზეუმის კედლებზე გადმოტანილია მთავარი აქცენტები წიგნის ვიზუალური მასალიდან. ცნობარი გამოიცემა ასევე ხუთ უცხო ენაზე და ყველას დაეხმარება უკეთესად აღმოაჩინონ საქართველო. ჩეხაბა სპორტულ სიახლებს. პოლონეთში მიმდინარე მესამე ევროპულ თამაშებზე საქართველოს ოლიმპიური ნაკრების გუნდის წევრებმა ნიჩბოსანმა ზაზა ნადირაძემ ვერცხლის მედალი მოიპოვა, ხოლო კარატისტი გოგიტა არქანია ბრინჯაოს მედალს დაეუფლა. არქანია ნახევარფინალურ შეხვედრაში თურქ მეტოქესთან დამარცხდა. რაც შეიძლება უშუალოდ შეჯიბს, რა თქმა უნდა, უშეცდომოდ ვერ ჩაიარა. იყო შეცდომები რამოდენიმე, რამაც შეიძლება ითქვას განაპირობა ჩემი მეორე ადგილი. უკეთესი ყოველთვის, რა თქმა უნდა, შეიძლება, მაგრამ მალუბა ღმერთს, რომ მედლის გარეშე არ ჩაიარა ჩვენმა ასპარეზობამ. მე კარატეში მოვიპოვე ბრინჯაოს მედალი, ძალიან გახარებული ვარ. მინდოდა რა თქმა უნდა უფრო მეტი ფინალში გასვლა. ღირსეულად იბრძოლა ჩვენმა სპორტსმენმა გოგიტა არქანიამ, რომელიც არის ძალიან ტიტულოვანი კარატისტი საქართველოდან. სამი ბრძოლა ჩაატარა უმაღლეს დონეზე და გავიდა ნახევარფინალში. ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგეები შეხვდა. მინდოდა ცოტა მეტი სამწუხაროდ ფინალში გასასვლელი ბრძოლა დათვო. ჩვენმა გამოსულმა სპორტსმენმა ზაზა ნადირაძემ ვერცხლის მედალი მოიპოვა. მინდა მიულოცო ზაზას დიდი წარმატება და მინდა მიულოცო ჩვენ სპორტსმენს კარატეში გოგიტა არქანიას, რომელიც ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. წარმატებები მინდა უშუალო ჩვენ სპორტსმენებს. მე ამ ინფორმაციით დროებით გემშვიდობებით. კურიერი პირდაპირ ეთერში 9:00-ზე დაბრუნდება.